ჩვენ იმას უნდა დავამკვიდროთ, რასაც სწავლობთ წმინდა წერილში და წმინდა წერილი კონცენტრირებას აკეთებს იესო ქრისტეზე. იესო ქრისტეზე, იესო ქრისტეს წმენით, გადარჩე იესო ქრისტესადმი წმენით. ამაზე აკეთებს კონცენტრირებას. ეს არის ჩვენი ღირსება, ეს არის ჩვენი დიდებულება, ეს არის მუდამ რაც განცვიფრებულ მდგომარეობაში გვამყოფებს, რას ნიშნავს მუდამ განცვიფრებული ადამიანი? ვერ დაივიწყებს აი ესე ადამიანი თითქოს. ვერ დაივიწყებს ქრისტეს. არ შეიძლება ქრისტეს დაივიწყება. არ შეიძლება. დაი საათი, საათს დახედეთ, დახედეთ, აი წამები მიდის, წამები. გავიდა ერთი წამი, გავიდა მეორე წამი, გავიდა მესამე წამი. ეს წამები აღარასოდეს დაგიბრუნდებათ, აღარასოდეს. ამ წამებისგან შედგება მთელი ჩვენი ცხოვრება. და გავიდა რამდენიმე წამი და არც ერთ წამს ქრისტე არ მახსოვდა. ვაი, ესე იგი რამდენი წამი გავიდა? ხუთი წამი გავიდა, ქრისტე არ მახსოვდა. და ჩვენ როცა ვამბობთ არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე, ეს მეტაფორა კი არ არის, ეს სინამდვილეა. სინამდვილეა. და მე გეუბნებით რომ წმინდა მამების გასწავლიან ამას და გეუბნებით რომ ამის მიღწევა ერის ადამიანისთვისაც შესაძლებელია, როგორც გული რო არ ჩერდება თქვენი, როგორც სუნთქვა რო არ ჩერდება თქვენი, ისე არ გაჩერდეს თქვენში ქრისტესთან სიღრმისეული მყოფობის მდგომარეობა. არასოდეს არ უნდა გაჩერდეს. არც ერთი წამი დასაკარგავი არ აქვს.